4 ოქტომბერს რუსთაველზე, ჯერ რესპუბლიკის მოედანზე შევიკრიბებით, შემდეგ რუსთაველზე გადავართ და ბიძინა ივანიშვილს გამოუტანთ განაჩენს. და აი არჩევანი, ნამდვილი არჩევანი ქართველი კაცის, საქართველოს მოქალაქის, იმ ადამიანის, რომელიც იბრძვის საქართველოს უკეთესი მომავლისთვის, ევროპული მომავლისთვის. აი განაჩენს ნახავთ, აი ესეთი ადამიანების განაჩენს. ჩათვალეთ, რომ ეს არის არჩევნები. დაგველოდეთ. და დაგველოდეთ. კი, სახეს აგახევთ. სახეს აგახევთ. თქვენ სხვა ენა არ გესმით. მოდიხართ რუსთაველს. სხვა ენა არ გესმით. თქვენ ხო შიშრები ხართ. ქართველ ხალხს ხო ომით აშინებთ. მეტი ბოდიში და ტრაკი თქვენ ხო არა გაქვთ. ხალხს აი საქართველოში ვინ დარჩა? ბებიები, ბაბუები და მცირეწლოვანი ბავშვები. ანუ შობლებმა რო დაუტოვეს დედმამას გასაზრდელად შვილები, იმიტომ რომ თვითონ წასულები არიან საზღვარგარეთ, რომ ფული გამოუგზავნონ საკუთარ შვილებს, მშობლებს. დღეს საქართველოში მართლა ბებოები დარჩნენ და ბაბუები დარჩნენ. ახალგაზრდა აღარ დარჩა. თუ ვინმე დარჩა, გია, არის ყველა ატუზული, ისე რა ქვია, ისე აბირო აიღოს მეტადონის. აი ესეთი საქართველოა დღეს და ამ ხალხსაც ომით აშინებთ. და მეტი თქვენ სალაპარაკო არ გაქვთ. მშვიდობას გაიძახით და სახე დაულეწეთ ახალგაზრდებს რუსთაველის გამზირზე და არავინ არ დაგისჩიათ. და პირიქით მტკიცებულების გარეშე აბსოლუტურად არაფერი რო არ დაგიდიათ ბიჭებზე 2 წლიანი სასჯელები გამოუწერეთ და კი, აი ამის გამო აგახევთ სახეს 4 ოქტომბერს. დაგველოდეთ.